ვინც არ მივა მასთან, ვერავინ ვერ ცხონდება. Თვითონ ქრისტე ამბობს, რომ მე ვარ მწყემსი კეთილი, ჩემამდე ვინც იყო პარავი და ქურდი იყო. Da me var dadgenili, ასე თქვა, მადლით და ვინც მე გამომყვება, ანუ ვინც ივლის ჭეშმარიტების გზით ცხონდება, ხოლო ვინც არა, სამწუხაროდ წარი წმინდება. Ეს ყველამ უნდა იცოდეს, რომ ჩვენ როგორც გინდა კარგად ვიქადაგოთ, როგორც გინდა ბევრი სიკეთე აღვასრულოთ, როგორც გინდა საზოგადოებაში მიღებული პიროვნებები ვიყოთ, თუ ჩვენი ცხოვრების წესი არ იქნება სამაგალითო, სანიმუშო და ჩვენით არ გაიხარებს ხალხი და ჩვენი მობაზვით არ მოვა ისინი ეკლესიაში, სამწუხაროდ ძალიან ბევრი დაბკოლდება და ქსმენი ათეთი სიტყვა იყო, ესე წამ სიტყვებს სამწუხაროდ ძალიან ბევრი იმეორებს, მე მწამს ეკლესიის, ხატის, სანთლის, მაგრამ სასულიერო პირების არ ამწამს. Და აქედან გამომდინარე ძალიან ხშირად უნდა სასულიერო პირები დავფიქრდეთ ამაზე, რომ ამხელა ხელმწიფება მოგცა ჩვენ იესო ქრისტემ ხელდასხმით. Რომ ჩვენ შეგვიძლია ადამიანებს ცოდები მიუტევოთ და არ მიუტევოთ, შევკრათ და გავხსნათ, ვისაც შეიძლება შეკრული იქნება ცაში, ანუ თუ აქ ადამიანს არ მიეტევება ცოდები, არც ცაში არ მიეტევება და თუ აქ ადამიანს ცოდები მიეტევება, მიეტევება ცაშიც. ეს ყველაფერი აღესრულება ცოდვილი ადამიანის, ანუ სასულიერო პირის მიერ, რომელიც არის მოციქულების, ასე ვთქვათ, მიმდევარი, ხელდასხმა, ის ჯაჭვი, რომელიც გადმოეცა, ეს არის ხოთ ერთწმინდა კათოლიკე და სამოციქულო მართლმადიდებელ ეკლესიაში. თორცა ამხელა ხელმწიფება გაგვაჩნია ჩვენ სასულიერო პირებს და თქვენს, რიგით მრევლის წარმომადგენლებს, არ უნდა შევახსენო საზოგადოებას, რომ არის ორი საგდელოება ეკლესიაში, ხელდასმული, ხილიტონით, ანუ იერარქიული და სამრევლო, ასე თქვა, საგდელოება. ანუ ყველა მართლმადებელი ქრისტიანი ფაქტობრივად არის სამგდელო, ანუ ღვთისმსახურია. Როცა ადამიანი არის მომაკვდავი და იქ არ არის სასულიერო პირი, ნებისმიერ მართლმადებელს შეუძლია მონათლოს მეორე ადამიანი, შეიბაროს მისგან აღსარება, ანუ გეშოს, დალოცოს, პირჯვარი გადასახოს, დამშვიდოს, სიკეთე ასწავლოს. სამხელა წყალობა, სამხელა მადლია და სამწუხაროა, რომ ძალიან ბევრი ადამიანი ამას ვერ გზნობს, ვერ განიცდის, იმიტომ რომ ისინი არიან სიბნელეში ჯერ კიდევ და მათთვის სარწმუნოება მხოლოდ და მხოლოდ ისე ცხრების შემოტარება, ტაძრის გარშემო დიდი კელატრების ანთება და ხანდახან რაღაც ამპარტავნებით გაცემული სიკეთე და მოწყალება. Მე ძალიან ბევრი ადამიანს გამსმენია, თუ ჩვენ ვქადაგებთ, რომ რატომ არ მოდიხართ ეკლესიაში, რატომ არ დადიხართ, რატომ არ ამბობთ აღსარებას, რატომ არ ეზიარებით. Мама, არ მცალია მე, მე იმდა სიკეთეს ვაკეთებ, რომ რაღაც საჭიროა მოსულა ეკლესიაში და ეს თვით დაჯერებულები არიან სამწუხაროდ, ისინი განმტკიცებულები საკუთარ ამპარტავნებაში და ისინი, ასე ვთქვათ, საკუთარ რელიგიით ცხოვრობენ. Ასე იყვნენ სამწუხაროდ ფარისეულები და მწიგნობრები. Ძალიან საინტერესო შედარება არის ეს, როცა ქრისტე მოვიდა მათე სახარებაში პირდაპირ მეხუთე თავიდან, 23 თავიდან ასევე იწყებს ფარისეულების მხილებას, რომ თქვენ წყალობა და სამართალი დავიწყებული გაქვთ, რომ თქვენ გამხილთ თვითონ მოსე, რომელმაც თქვენ გამოგიყვანათ ეგვიპტის მონობიდან. Ანუ რა უნდა რომ თქვას ქრისტეს მათ მიმართ, რომ თქვენ აღარ ახართ ჭეშმარიტი ადამიანები, თქვენ დაშორდით ძველი აღთქმის ეკლესიას. Და მაგიტომაც მოვიდა ქრისტე, რომ ჩვენ დაგვაახლოვოს დედა ეკლესიას, დაგვაახლოვოს საუფლო წიაღს და შეგვახსენოს, რომ ჩვენ ვართ წირობაში, ჩვენ ვართ მსხემობაში, გამოძევებულები, ტოლვილები საღვთო წიაღიდან, დაბნეულები დავდიოდით და ის მოვიდა, რათა ჩვენი ცოდვები ეტვირთა საკუთარ თავზე და დაგვაბრუნა დედა ეკლესიის წიაღში. Საკუთარი სისხლით, საკუთარი ჯვარცმით, მას ხომ არ უთქვია, რომელიმე მღვდელმთავარს ვაწამებთ ან მოციქულს და თქვენ გამოხსნილად იქნებთ, მაგრამ ყველაფერი საკუთარ თავზე აღასრულა. Და ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ ძალიან ადვილი არ არის მოციქულება, ადვილი არ არის ქადაგება, ადვილი არ არის აი ამ სოფლის ჭაობში, დამსიბინძურეში და ასე, როცა გამეფებულია ნება, როცა ამდენი გარყვნილება იქადაგება ტელევიზიით, პრესით, ამდენი სიბინძურე, ამდენი სივერაგე, სიცრუე და ყოველგვარი არა ჭეშმარიტი, აი ამ დროს იყო ჭეშმარიტი ქრისტიანი, ამ დროს იყო ნათელი ბნელსა შინა, რომ ბნელვა ვერ მოგიცვა შენ. Შეიძლება შენ კარგად დაიწყო ყველაფერი, შეიძლება კარგი ადამიანი გახდე, კარგი მართლმადებელი, კარგი მოძღვარი, მაგრამ ბოლოს მაინც შემოკმა სამწუხაროდ გძლიოს და მოგეროს. რატომ? იმიტომ რომ შენ იყავი ამ პარტავნებაში საკუთარ ძალებზე დაყრდნობილი და არ სასუებდი ღმერთს. Რა იცი, ძალიან ხშირად თუცა მოძღვრებს აქებენ, ბევრს გვეჯერება, რომ ეს ყველაფერი ჩვენი დამსახურებაა და აი ჩვენ ვიღებთ ამ პატივს დამსახურებად. Და მამები გვასწავლიან, რომ როცა შენ გაქებენ, ასე ვთქვათ,
bzas da palmisu toyebis gipenen gaixsene is chochori is sakhedari romelzets iqo amkhedrebuli ieso kriste da mas osanas ugalobda ebraeli eri anu am sakhedas ki ar ugalobden arame tavat ieso kristes asero chen sarunda gvegonos tota chen gvakhebs vinme madlobas gvixtian so tvat kveselmebian da gveferebian rogorc mozgrebs asero mreus dges damerzmunet rom zalyan dvir adamiani igebs kheba didebas imito ro marqas inakhaus rom ar murushobs rom are tseva tambakos rom tsamars ari კეთებს მაგრამ ეს საკმარისი არ არის ხო ეს არ არის მარტო ის რომ შენ არ ახარწოდეს მოროში საკმარისი არ არის საკმარისი იქნება ის რომ ჩვენ არა მარტო ცოდვას განვეშვოთ არამედ სიკეთე და მოწყალება გავაკეთოთ რატომ დავიწყეთ ახლა ჩვენ ამ ეს გადაცემა რომ სულიერი მოწყალების შესახებ ძალიან ნორმა არის ის არც ხორციელი მოწყალება რა არის და არც სულიერი მოწყალება რა არის და სულიერი მოწყალება როგორც აღვნიშნეთ არის ცოდვილთა მოქცევა ეს არის ძალიან დიდი საქმე ეს არის ღმერთის პრეროგატივა და ღმერთის მიერ დადგენილი ადამიანების და мама გიორგი სულიერი მოწყალების გაღება ყველა შეუძლია ესე ზოგადად ხორცელი მოწყალებისგან განსხვავებით ხო თუმცა ყველა ადამიანის სიტყვას არ აქვს ის ძალა რომ ვთქვათ ადამიანის სულიერი მოქცევა და შემოbrunება უფლისკენ შემოbrunება მოახდინოს მისმა სიტყვამ რითია ეს გამოწეული რატომ არის ხშირად რომ ადამიანები ვერ შეძლებენ თუნდაც მეგობრის ოჯახის წევრის სულიერი გაჭირვებიდან ამოყვანას ძალიან საინტერესო კითხვა ძალიან ხშირად ტერმინი სულიერება და სულიერი ადამიანი იგულისხმება ძალიან მცდარი ესე თქვა შეხედულებით. ზოგს გონია რომ ადამიანი ვინც მარხვას ინახავს, ახსერებავს, ამბობს და ეზიარება, ეს არის სულიერი ცხოვრება და სულიერება არა. სულიერება არის იმ ადამიანის ცხოვრება, ვინც სულიწმინდის მადლის ზემოქმედების ქვეშ ცხოვრობს. ანუ ცხოვრობს უფლისნებით და არა საკუთარი ნებით. და თუ ადამიანი საკუთარ თავს კი არ დააყენებს წინ სულიერებაში, არამედ იტყვის რომ მე ვარ გლახაკის სულითა და ყველაფერი ღმერთისგან მაქნებოძებული, იმას არც ოჯახის წევრებთან გაუჭირდება და არც საზოგადოებაში არ გაუჭირდება და თუ თქვენ იტყვით რომ აი მე ვარ მოციქული მე უნდა გადაგარჩინო მე უნდა გასწავლო ესე ხდება ხოლმე ხშირად რომ ძალებული ქალბატონი სახში გამოდის უგდლის სახელით და მე რა ცხადებს რომ ვერ მოვაქციე ვერ ვასწავლე ვერ დავაჯერე არ ესმის ჩემი ჩემ ქმარს იმიტომ რომ არ გევალება შენ ეს და სულიწმინდა ადამიანის მომქცევი სულიწმინდა ადამიანის გადამორჩენელი სულიწმინდა ადამიანის ეკლესიაში მომყვანდა ჩვენ გავიწყდება ეს რომ ჩვენ სულიწმინდის ზემოქმედების ქვეშ უნდა ვიქადაგოთ, ვიცხოვროთ, ყველაფერი უნდა გავაკეთოთ სულიწმინდის მადლით. და როცა ეს ყველაფერი ჩვენ გავიწყდება, ამ დროს ჩვენ კარიკატურები ჩვენებით ძალიან ხშირად და იმიტომ არის რომ ვერ გაფრაზებული ქალბატონი იქნება თუ თქვა რომელი მამაკაცი მოდის და აცხადებს რომ არ ესმით ჩემი, ვერ ვაგებინებ, აი დამცინიან და ასე შემდეგ. უნდა იცოდე რომ ხშირად მარგალიტები ღორებს და ძაღლებს არ უნდა გადაუყაროთ. ეს რომ არიციან სამწუხაროდ, თორსა ხედავ ადამიანი ირონიით გიყურებს და გესაუბრება, როცა დაქცინის, როცა მისთვის არანაირი ფასეულება არ არის, არც იესო ქრისტე, არც ეკლესია, არც კათალიკოს პატრიარქი, ფეხები უნდა გაიბრეტყო მის ღრუბლთან და უნდა წამოხვიდე იქიდან. როცა შენ მაინც აგრძელებ გადაგებას, ანუ პირველი და მეორე შეგონების მერე განაშორეთო წერია და შენ აგრძელებ მესამე, მეოთხე შეგონებას უკვე ეს ადამიანი, რომელიც ღორის და ძაღლის როლშია, ბრუნდება, მოგიბრუნდება და გათელავს ფეხქვეშ შენ სარწმუნოებას და ანუ შენს დამნაშავეებს შენს დამნაშავე ხარ, როცა ის მრისხანებაში ვარდება და თქვა ფილცითყოვს და უდიერად იხსენიებს ჩვენ სიწმინდეებს. ანუ მიხვდე რა, საცა არასჯობს, გასლაშჯობს, რა თქმა უნდა. აი ძალიან ბევრი ქვეყანა და ქალაქი და რაიონი იყო მაშინ, როცა იესო ქრისტე არ გაგზავნა მოციქულები. ანუ როცა ღმერთმა იცის რომ იქ არავინ არ მიიღებს მისწავლებას, იქ არ ხდება ხარება და არ ხდება ქადაგება. ყველამ უნდა ვიცოთ რომ ყველა ფასეული წიგნი ჩვენთვის ეს არის სახარება და სახარება მოდის ხარებიდან, ანუ სიხარულიდან, ბედნიერებიდან და ყველას სამწუხაროდ ეს არ უნდა და არ აქვთ მოცემული რომ ეს ყველაფერი გაიგონ. ვისაც ყური აქვს ისმინოს რას ამბობს უფალი იესო ქრისტე, რათა ის მოვიდა, რათა ჩვენ სხონდეთ და გადავრჩეთ და ვიყოთ მამის წიაღში. ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ мама გიორგი ჩვენთან მობრძანებისთვის ძალიან საინტერესო საუბრისთვის. მე მაყურებელს შევახსენებ რომ ჩვენი სტუმარი გახლდათ ნარიყალას წმინდა ნიკოლოზის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი გიორგი თევდორაშვილი. ახლა